Only time I get through stink bark is very good. Very good. It's I say the trick is based on the on what you find on the No. It will go 10 by 10. Ძალიან შთამბეჭდავია ის ღონისძიებები, რასაც დღეს გავეცანი. საქმიანობა, რასაც სპეციალისტები აღ და სხვადასხვა რეგიონში ახორციელებენ. გამოვყოფთი მონიტორინგის სისტემას. ეს ყველაფერი საბოლოოდ სასურველი შედეგის მიღებაში დაგვეხმარება.